მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიტრიშვილი ვარ. თითქმის ორთვიანი პაუზის შემდეგ დღეიდან 29 მაისიდან მუნიციპალურმა ტრანსპორტმა მუშაობა განაახლა, ხოლო 8 ივნისიდან აღდგება საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მოძრაობაც. ოღონდ გარკვეული რეგულაციების დაცვით და მე რამდენიმე რეგულაციას გაგაცნობთ, ყველა ტიპის საზოგადოებრივ ტრანსპორტში აუცილებელია პირბადის დარება. აკრძალულია კონდიციების გამოყენება. ფანჯრები უნდა იყოს ღია. მიკროავტობუსში აკრძალულია მძღოლის გვერდით მგზავრის განთავსება და ფეხზე მდგომი მგზავრის გადაყვანა. მძღოლი უზრუნველყოფილი უნდა იყოს სადენზინფექციო ხსნარით. ეს რამდენიმე რეგულაცია, რომელიც ჩამოთვალეთ, თუმცა არსებობს უფრო გრძელი სია. რა გამოწვევებს წინაშე დათმის სატრანსპორტო კომპანიები და რა მოგვეთხოვება, როცა საზოგადოებრივი ტრანსპორტი დავიწყებთ მგზავრობას და გადაადგილებას? ამის შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. გადაცემის სტუმარია საქართველოს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის პრეზიდენტი ბატონ დავით მესხიშვილი. მოგესალმებით ბატონ დავით. გამარჯობა. ბატონო, თქვენი ასოციაცია იყო ერთ-ერთი, რომელიც ამბობდა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა უნდა მომხდარიყო უფრო ადრე, ვიდრე ეს იქნებოდა 29 მაისი, ქონდათ ამასთან დაკავშირებით პეტიციაც. ახლა, როდესაც 29 მაისიდან უკვე დაიწყო მუნიციპალურმა ტრანსპორტმა მოძრაობა, როგორ ფიქრობთ, რამდენად მზად არის სატრანსპორტო კომპანიები, იგივე მიკროავტობუსები, იმისთვის, რომ დაიწყონ მუშაობა? ერთი არ რომ აღდგა ეს შეზღუდვა გაუქმდა და მეორე, რამდენად მზად ვართ? ხო, ნუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჩემი აზრით არც უნდა შეეჩერებინათ. ნუ ჩემი აზრით არა, მსოფლიოში ასე ჩათვალეს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეჩერება არის არასწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ სატრანსპორტო საშუალების გაჩერება, ეს არის ეკონომიკის გაჩერება და გაჩერება ადამიანების ცხოვრების. პრაქტიკულად ესეც სურათი მივიღეთ, ხო, ჩვენ, იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც აღარ აქვს შემოსავალი, აღარ აქვს სამსახური, ის არ გაჩერებული. ყველაზე ისეთი მსუბუქი შეფასებით. ამიტომ, როგორც წესი, ის არსად არც არაუგრძელოდ ამ ვირუსის პერიოდშიც. არის კიდევ ერთი ფაქტორი და ეს უკავშირდება ადამიანებს, რომლებსაც არ ჰყავთ კერძო ავტომობილები, ან ტაქსის ფული არ აქვთ, მათი გადაადგილების შეზღუდვა არის არაჰუმანური აქტი, ხო? ანუ ქვეყანაში ეს ორი პრობლემა შექმნა რეალურად ამ ორი თვის განმავლობაში, იმან რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მუშაობდა. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი პრობლემა შეიქმნა. შეიქმნა თუნდაც იმ ნაწილში, რომ ასეულობით ათასი ადამიანი, რომელსაც არ ყავს ავტომობილი საქართველოში, არც ტაქსის ფული აქვს და არის სოციალურად დაუცველი, ან სიღარიბის ზღარს ყოფი ოჯახი, მათ აეგრძალათ გადაადგილება ქვეყანაში. ეს ძალიან ცუდია მათ ეკონომიკურ მდგომარეობას, მხოლოდ გაუარესდა. და ეს იყო პრობლემა. ასე რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა, ну, გვიანია ახლა, მაგრამ ну, მაინც კარგია. სიმართლე გითხრათ, მე მქონდა მოლოდინი, რომ აი ამ გაჩერების პერიოდს ტრანსპორტის სამსახურები, მაგალითად იგივე დედაქალაქის შემთხვევაში, გამოიყენებდა უფრო რაციონალურად და რაღაც რეკომენდაციებს დანერგავდა. ჩვენ ხედავთ, რომ მხოლოდ ერთი რეკომენდაცია არის აქტიურად, ასე ვთქვათ, დანერგილი ამ საერთაშორისო რეკომენდაციებიდან და უკავშირდება პირბადის. იმიტომ რომ სხვა, ну, იყო გაკვრით დათქვამი, რო დისტანციის დაცვა, მაგრამ არ იყო წარმოდგენილი ეს მექანიზმები, ეს როგორ უნდა მოხდეს დისტანციის დაცვა და დეზინფექცია სატრანსპორტო საშუალების ქალაქის მერმა გაჩვენა გუშინ რაღაცას, რომ ასხამდნენ იმ სატრანსპორტო საშუალებს, ჩვენ არ ვიცით რა ხსნარია, არ ვიცით რა სიჩქარით კეთდება, არ ვიცით კეთდება თუ არა მეტროსადგურში, ავტოსადგურში, ვაგონში, ანუ არ არის წარმოდგენილი ამის მთელი სქემა. საერთაშორისო სტანდარტებში არის ეს გათვლილი და გათვალისწინებული? საერთაშორისო სტანდარტები პირველ რიგში გვეუბნება, რომ მუნიციპალური ტრანსპორტის აღდგენისას, ანუ ამჟამად საერთაშორისო სტანდარტებში, იმიტომ რომ მოიხსენება შეიცვალა მიდგომა ვირუსის გამო, რომ მუნიციპალური ტრანსპორტის რაოდენობა გაიზარდოს. ეს ეხება ყველა რაიონს და ყველა ქალაქს და პირველ რიგში ეს მოხდეს თუნდაც საქალაქთაშორისო ტრანსპორტის ხარჯზე. ანუ უფრო მნიშვნელოვანია ახლა აღდგეს შიდა მუნიციპალური გადაყვანები, იმიტომ რომ ადამიანები მივიდნენ სამსახურში და დაბრუნდნენ, რამენაირად მაინც ეკონომიკამ გაიღვიძოს. ეს არ ნიშნავს, რომ საქალაქთაშორისო ტრანსპორტი არ იყოს, უნდა იყოს, ის შეიძლება მიკროავტობუსის დონეზეც იყოს, უბრალოდ ავტობუსების რაოდენობა იქ შემცირდეს და მუნიციპალიტეტებში გაიზარდოს. მაგალითად, დიდმა ქალაქებმა წესით უნდა იქირაონ ავტობუსები იმისთვის, რომ რაოდენობა გაზარდონ ავტობუსების და რაში ხშირდება გაზრდილი ავტობუსების რაოდენობა? იმაში, რომ მგზავრების რაოდენობამ დაწვირთვამ არ გადააჭარბოს 50%. და ეს არის მთავარი რეკომენდაცია ერთ-ერთი საერთაშორისო სტანდარტებიდან გამომდინარე, რომ მგზავრების რაოდენობამ არ გადააჭარბოს 50%. და ამისთვის
მარტო ძევნა და კონტროლი და ჯარიმას კი არ იყენებენ, ანუ ხო, ანუ ბუნებრივად ქმნიან ისეთ გარემოს, რომელიც ხელს შეუწყობს აი ერთ-ერთი მთავარი სტანდარტის დაცვას. და ნუ და ძღოლის იზოლირება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ შემთხვევაში რაღაც ბარიერებზე გააავლეს ბარიერი, მაგრამ აქ საუბარია ძღოლის კაბინას. ანუ ყველგან ძღოლი ზის კაბინაში. ეს არის ტაქსი, ეს არის მიკროავტობუსი და ავტობუსი უმეტესგან და სადაც არის ის ძღოლი კაბინაში, ახლა მიდის ეს სამუშაოები, რომ ძღოლი უნდა იყოს თითქმის 100% იზოლირებული მგზავრებისაგან. და როგორც ახლა გააკეთეს ავტობუსის, ესე იგი ორი კარიდან ერთი გააუქმეს, ეს ადრე იყო ეს რეკომენდაცია სხვათა შორის, ახლა დროს ჩამორჩნე ტრანსპორტის სამსახურები, ახალი არ უნახავთ ეთყობა, კარგი იქნება Google-ში მაინც უნახავენ, თუ თავის კოლეგებთან საერთაშორისო დონეზე არ ურთიერთობენ. ორი კარი გამოიყენება პირიქით უფრო აქტიურად და კარგია, რომ ორი კარი აქვს, ჯერეთი გაღებისას უფრო ხშირად ნიავდება და მეორე სხრი ერთი კარიდან უნდა ავიდეთ და მეორე კარიდან ჩამოვიდეთ, რომ ასე ურთიერთ საპირისპირო შეხვედრებს ვერიდოთ. ჩასვლა ამოსვლის დროს ეს შეხვედრა წარი გაუქმეს საერთოდ, ხო? ნუ არ ცოდნა ერთი და მეორე, არ ვიცი, სურვილი ნება ალბათ ვერ გეტყვით. ბატონ დავით, აი ამ კარტთან დაკავშირებით თქვენ რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნეთ რეკომენდაციები ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნის საფუძველზე, სადაც ზუსტად ერთ-ერთი პუნქტი არის ეს, რომ მგზავრები ერთი კარიდან უნდა ავიდნენ და მეორე კარიდან ჩამოვიდნენ. ჩვენ თუ საუბრობთ ავტობუსებთან დაკავშირებით, კი ბატონო, შესაძლებელია რომ ეს გავაკეთოთ, მაგრამ რეგიონებში მუნიციპალური ტრანსპორტი გნებავთ, საქალაქთაშორისო ტრანსპორტი არის მიკროავტობუსები, სადაც მხოლოდ ერთი კარი იღება, რომ ეს არ აქვს ორი კარი. გარდა ამისა, მოუწესრიგებელია ეს მიკროავტობუსები რეალურად ძალიან სიბინძურია, ეგ თუ ავიღებ მაგალითად სამცხე-ჯავახეთის მუნიციპალურ ტრანსპორტს, რით დადის, გადაადგილდება, ხო ხალხი, ეს არის ძალიან მოუწესრიგებელი. აი ამ პირობებში, როცა მოსაწესრიგებელი გვაქვს ეს მიკროავტობუსები, როცა ფანჯრებიც კი არ ეღება, გააღეთ ფანჯარა არის ერთი რეკომენდაცია, მაგრამ რეალურად აი ამ მიკროავტობუს ფანჯარა არ ეღება და ხშირ შემთხვევაში რეგიონში ისეთი ავტობუსები დადიან, რომელსაც საერთოდ არ აქვს ფანჯარა. მხოლოდ მძღოლთან არის ორი ფანჯარა. ამ შემთხვევაში რა შეიძლება გავაკეთოთ? როგორ უნდა აღვადგინოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ისე, რომ დავიცვათ უსაფრთხოების ზომებიც? ეს არის ძალიან რთული საკითხი, იმიტომ რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტში, როგორც წესი, საერთაშორისო ორგანიზაციები არ თვლიან მიკროავტობუსებს, ეგრეთ წოდებულ მარშრუტკებს. არ შედის ეს, როგორც წესი, საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ეს ის, მაგრამ საქართველოში უმრავლესობა მიკროავტობუსია, ხო? კი, ძალიან ბევრი მიკროავტობუსია, ამიტომ ჩვენ ის რეკომენდაციები, რაც არის საერთაშორისო დონეზე, ნაწილი უნდა მოვარგოთ ავტობუსებს, ნაწილი მეტროს, ნაწილი მიკროავტობუსებს. ამ მიკროავტობუსებში შეგვიძლია ვთქვა, ხო, რამდენიმე რეკომენდაცია. მე მესმის, რომ 100% დაცული ვერ იქნება, მაგრამ ჯერ პირველ რიგში დაუშვან ისეთი მიკროავტობუსები, სადაც ფანჯრების გაღების საშუალება არის. და გეტყვით რატომ? იმიტომ, რომ ჩვენი სამწუხაროდ ჩვენი მარშრუტების უფრო გასაგებად რო ვთქვა, ხო, მარშრუტებს ეძახის ხალხი, ამიტომაც ჩვენც ასე ვთქვა. ჩვენი მარშრუტების უმრავლესობა არის საპირთო. სინამდვილეში, ანუ გზავრების გადაყვანა ხდება საპირთო. ხო, ის საერთოდ არ შეესაბამება. ხო, ის საერთოდ არ შეესაბამება. საერთოდ არ შეესაბამება სამგზავრო სატრანსპორტო საშუალებას. ეს არის საპირთო სინამდვილეში და ეს ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა. ამიტომ აქ უნდა მარტივდეს სიფრთხილე, არ შეიძლება ჩახურული სივრცის შექმნა და ნუ პირველ ეტაპზე ის მიკროავტობუსები მაინც უნდა იყოს და ამოქმედდეს, სადაც და ამოქმედდა, ხო, ნაწილი ალბათ მუნიციპალიტეტებში, სადაც ღია ფანჯრების პრინციპის დაცვა არის შესაძლებელი. ანუ რაღაც აი ზუსტად ეს არის რა ჩვენი პრობლემა, აი თქვენ რა ზანეთ ეხა ის სხვადასხვა მიმართულების კითხებზე არის საერთაშორისო გამოცდილებით ვინ საუბრობს? საუბრობს ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროები ევროკავშირის ქვეყნებში. და ჩვენ რეალობაში ასეთ საერთოდ არ არსებობს. ტრანსპორტის სფერო მიმობნეული არის, ესე იგი, სხვადასხვა სამინისტროში და ჩვენ გვაქვს სურათი, რომ არავინ არ გამოდის და ამ თემაზე არ საუბრობს არავინ. ხო, ან კომპეტენტური პირი, რომლის კომპეტენციაც არის ტრანსპორტის სისტემაში წესების, ახალი წესების დამკვიდრების, არავინ არ არის. ჩვენ ვიცით, რომ ეკონომიკის სამინისტროს განაგებს დღეს სატრანსპორტო პოლიტიკას, მაგრამ იმის გამო, რომ ზუსტად იქ არ უნდა იყოს ტრანსპორტი,
და უნდა იყოს ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად, გვაქვს ეს პრობლემები, რომ რეალურად არავინ არ ჩანს, ვინც ამ რეკომენდაციებს გასცემს და შემდგომ ასე თქვა დააკვირდება. რაც ბზანით მარშრუტებზე, რა თქმა უნდა, ასეა პრობლემა არის ეს და ის მაინც ხო უნდა გაკეთოს, რომ ძღოლი იყოს იზოლირებული და კაბინა მაინც იყოს მოთხოვნილი მინიმუმ და მარშრუტის დატვირთვა არ უნდა მოხდეს სრულად. მარტო მგზავრების, ანუ მარტო ფეხსაცმლით კი არა, თავარი რეკომენდაციას ეს არის, რომ სატრანსპორტო საშუალება დაიტვირთოს 50%. ამაზე შეფათშორის იყო კითხვა, ხო არ გააძვირებს ეს და უშუალოდ სატრანსპორტო საშუალებას ვინაიდან დატვირთვა განახლდება. ზუსტად ამიტომ გვჭირდება ჩვენ, ზუსტად ამიტომ გვჭირდება ჩვენ მუნიციპალიტეტები და მერიები, რაში გვჭირდება? რაში გვჭირდება? ანუ ხო, მე გულისხმობ იმას, რომ ძალიან ბევრი არამიზნობრივი ხარჯია იგივე დედაქალაქის შემთხვევაში და სხვადასხვა ქალაქების. შეეძლოთ ეს ტენდერები გაემქმებინათ ძალიან ბევრი მიმართულებით. ავეჯი შეძენა იქნებოდა ეს თუ ატრაქციონები და შემდეგ და მთელი ამ თანხის მობილიზება მომხდარიყო საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგებას. ეს უნდა იყოს პრიორიტეტი. აღშენა სატრანსპორტო კომპანიები არის კერძო კომპანიები, ხო, რომელიც არის საქალაქთა შორის. მაგალითად, თუ ახალციხის მაგალითზე ალბათ ახალციხეში ორი კერძო კომპანია მუშაობს და ისინი ამბობენ, რომ ჩვენი ფასი არის ეს. ანუ ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი ვერაფერს აკეთებს. გარდა ამისა, სხვა მუნიციპალიტეტების მაგალითად შემიძლია თქვა, მაგალითად 4 წლის განმავლობაში მე ადიგენის მუნიციპალიტეტიდან ჩამოდიოდი, ადიგენის ერთ-ერთი სოფლიდან ახალციხეში და ძალიან ხშირად მიწევდა ხოლმე ისეთ მდგომარეობაში დასაჯდომ ადგილზე აღარ ვლაპარაკობ, დგომაც კი შეუძლებელი იყო და როდესაც მიუმართა ჩვენ მუნიციპალიტეტს, ის ამბობს, რომ მე არაფერს შუაში არა ვარ და კერძო კომპანიამ უნდა დაარეგულიროს ეს. კერძო კომპანია ამბობს, რომ მე ასე მიიღებს და თუ არ მინდა არ წამოხალ. ანუ ეს რაღაცეების დასარეგულირებელია და ამიტომ კითხვა მაქვს ესეთი, როცა მოუწესრიგებელი გვაქვს რეალურად საზოგადოებრივი ტრანსპორტი, როცა რესურსი არ აქვს რეალურად, არ აქვს იმდენი ტრანსპორტი, რომ მოუწესრიგებელი იყოს. ამის გამო ხომ არ იყო პრობლემა ის, რომ ამდენ ხნის განმავლობაში ვერ აღდგა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობა. ანუ ხო არ ქმნიდა ესეც, ეს ხო არ იყო ერთ-ერთი მიზეზი? ქმნიდა, ნამდვილად ქმნიდა. Ну, იყო ესეთი მომენტი, რომ მაინც ვერ გავაკონტროლებთ რა შეძლებს ეს ამის ფაქტორს, მოდი საერთოდ დავგზავნოთ. რა თქმა უნდა, ეს იყო. მაგრამ თქვენ ასეც საუბრობთ, ეს კიდევ უფრო ღრმა სისტემური პრობლემა არის, სისტემა არის მოშლილი. ანუ რომელიმე ერთი კონკრეტული ადამიანი თუდად ხელმძღვანელობს ან კარგად კი არა. უბრალოდ მოშლილი არის საქალაქთაშორისო გადაყვანების მთელი სისტემა არის მოშლილი, პასუხისგებელი სტრუქტურა არ არსებობს. თქვენ ახლა როგორც ჟურნალისტმა რო ეძიოთ და სახელმწიფოს მხრიდან სადოთ ვინმეს მოძებნა, ვინ საქალაქთაშორისო გადაზიდვებზე გაგესაუბრებათ, ვერ იპოვებით. ასეც არ არის, არავინ არ გამოვა. ფორმალურად სამართლებრივად თუ დავყვებით ეს ეკუთვნის ეკონომიკის სამინისტროს. მაგრამ აი ეს პრაქტიკაში სამუშაო პირობებში რო წავიდეთ, ხო? თითქმის ვერავის ვერ ნახავთ. ამიტომ არის მოშლილი. სინამდვილეში არავითარი ხაზები არ არსებობს, თქვენ რომ მიცოდეთ. უბრალოდ არიან ძღოლები და არიან მარშრუტები. ანუ არანაირი ხაზი, როგორც ესეთი არ არსებობს. მე ხშირად გამიგია, რომ ძღოლმა გაყიდა ხაზი. აი ესეთი ის და ეს ხაზი არის ხაზი. არ არის, არც ფურცელია, არც ნებართვა, ანუ რაღაც ანებართვო საქმიანობაც არ არის. და ხშირად ავტოსადგურებში ჩვენ მივადექით ერთ-ერთ ყველაზე მწვავე პრობლემას, ეს არის ავტოსადგურები. რომელთა დიდი ნაწილი არის უკანონო საერთოდ. თვითორგანიზებული უკანონო ავტოსადგურებია. შესაძლოა გაგონილიც ჰქონდეთ, ეგრეთ წოდებული ხიშნიკი მძღოლებიც არსებობენ, რომლებიც ამ ავტოსადგურებშიც არ არიან რეგისტრირებულები. ანუ კანონიერ ავტოსადგურებში კი არ არიან, რომელსაც დაუშვათ ნებართვა აქვს აღებული ეკონომიკის სამინისტროს. არამედ თვითო ორგანიზებული სადგურებში არიან. აი ის ხიშნიკი ქვია, იმიტომ რომ ის ართმევს მგზავრებს კანონიერი ავტოსადგურიდან გასულ სატრანსპორტო საშუალებას. ჩვენ ამაზე კვლევა ჰქონდა ჩატარებული, ეს ძალიან მწვავედ გამოჩნდა ჯერ კიდე 2016-17 წლებში, როცა პრობლემას სწავლობდით და პირდაპირ უქმნიან ადამიანების სიცოცხლეს საფრთხეს. ხო, ეხლა წარმოიდგინეთ, ერთი მძღოლი რო გარბისო, მეორეს დაასროს გზაში მგზავრების წარწმე, რო მგზავრი წართოს, რამდენად საფრთხე არის საგზაო საფრთხეების ნაწილში. ხო, ძალიან მაღალი არის ის საგზაო საფრთხე. ეს სისტემა თქვენ რაც ბძანეთ და პრობლემატურად მიიჩნიეთ, მთლიანად სისტემის ბრალია. ბრალი რა, ანუ მოშლილია, არანაირი ხედვა, რამე სტრუქტურა, რა უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს, მონიტორინგი უნდა აწარმოოს, სადგური როგორ მუშაობს, რას გავს სადგურები, ხო? შეგვიძლია ნახოთ და რას გავს სადგურები უბრალოდ. ასე რომ ეს სისტემა მოშლილია და აი საგზავნოები, რასაც თქვენ და ჩვენ დღეს მე და თქვენ საუბრობთ, და რატომაც იყო აგზავნოები საქალაქთაშორისო ტრანსპორტი, ერთ-ერთი მიზეზიც ეს იყო, რომ არავის
მათი გაკონტროლების თავი არ ქონდა, იმიტომ რომ სინამდვილეს ჩაულებრივ რეჟიმშიც კი როცა ცხოვრობდით, მაშინაც ეს ხდება. არ კონტროლდებოდა. ხო, სამწუხაროა ესია, რეალურად. კი ბატონო, და აქ ჩნდება კიდევ ერთი კითხვა, მაშინ როცა არ არსებობს მაკონტროლებელი ორგანო, როცა პასუხისმგებლობას არავინ არიღებს იმაზე, როგორი უნდა იყოს ეს მიკროავტობუსები და რამდენი მგზავრი უნდა გადაიყვანოს, აქვს თუ არა უფლება ფეხსაცმელ მგზავრის გადაყვანთან და ასე შემდეგ. ახლა როცა რეგულაციები თუ მოგვიწევს სიარული, ხო, ჩვენც მგზავრებსაც და მძღოლებსაც, ვინ გააკონტროლებს ამ ყველაფერს, რომ იქ ნამდვილად დაცული იქნება ეს რეგულაციები, რომლებსაც ადგენს თქვათ ის შესაბამისი უწყებები? ვინ გააკონტროლებს იმას, რომ ფეხზე აღარ იდგები ანი მგზავრები, რომ რაოდენობა სიმჭიდროვე არ იქნება და რაოდენობა დაცული იქნება? არსებობს ამ რეგულაციებში რაიმე ასეთ გადარებული? პირველი ის, რომ მე მაინც გონია, რომ მუნიციპალური ტრანსპორტის აღდგენაა მნიშვნელოვანი და იქ ტრანსპორტის რაოდენობის გაზრდა საქალაქთაშორისო ხარჯზე რო ამბობ, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტის შემთხვევაში ის მაინც ვიცით, ვის მოვკითხოთ, ასე ვთქვათ, პასუხი და ვის მოვთხოვოთ რაღაცის შესრულება, რაც არ ვიცით საქალაქთაშორისო შემთხვევაში. მუნიციპალური ტრანსპორტი დღეს მეყური მომკარირო, სადღაც ითქო, რომ აი საპატრულო პოლიცია გააკონტროლეს მგზავრების რაოდენობას და ასე შემდეგ. ხო, ესე იგი არ გაკონტროლდება, ამას ნიშნავს, იმიტომ რომ საპატრულო პოლიცია ხა რამდენ გზავზე უნდა მივამაგროთ, ჯერა ისედაც რამდენი რამ აქვს, ხო, დავალებული. იმიტომ კი არ ვამბობ, რომ საპატრულო პოლიციას არ უნდა. იმიტომ ვამბობ, რომ ეს შეუძლებელია, რომ დადიოდეს პოლიცია საპატრულო და აჩერებს ეხა მიკროავტობუსებს ან ავტობუსებს, შიგნით დადიოდეს და მგზავრებს ამოწმებდეს. და თუ საპატრულო პოლიცია იმით დაკავდება, ჩათვალეთ, რომ კრიმინალის რაოდენობა გაიზრდება და ასე შემდეგ. სხვა პრობლემებს მივიღებთ კიდე. ამიტომ მიიღეს საერთაშორისო დონეზე გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას სამსახური, რომელსაც ქვია მგზავრის დამხმარე პერსონალი. ეს ევროკავშირის ქვეყნებში უკვე ასეა. ანუ ეს არის სამსახური, რომელიც კი არ დარბის და აჯარიმებს ადამიანებს, არამედ ახსენებს წესების დაცვისკენ მოუწოდებს, რეკომენდაციებს აძლევს, ამავე დროს ნახულობს აი ეს მონიშნები, რაც გაკეთდა დისტანციის დაცვის მიზნით, ხომ არ მოძველდა ყველა იცავს თუ არა, რომელიმე შესასვლელი ხო არ არის, დაუშვათ ფანჯრები ღია თუ არა, პირბადის გაკეთება ხო არ დაგვავიწყდა და სანიტაიზერში ხსნარი, სპირტის შემცველი არის თუ არა და ასე შემდეგ. მოკლედ რეკომენდაციებს გასცემს ადგილზე და ჩვენი სისტემა ჯერმანიის მორგებული არის მხოლოდ აი საჯარიმო სანქციებზე და არა სარეკომენდაციო სამუშაოებზე. სინამდვილეში ადამიანებს რომ ადვილად წარმოსადგენია, ხო, რომ ადამიანები, რომლებიც 40 წელი რაღაცას აკეთებდნენ ერთნაირად, უცბად ერთშვეტია დროს თხოვთ, რომ ესე აღარ გააკეთო შენ. და ძალიან რთულია მათთვის ამის. ხო, უნებლიე შეცდომების რისკი არის ძალიან მაღალი და ასე მოხდა ბევრი ადამიანი 3000 ლარი დაჯარიმდა მაგიტო. მათ შორის კერძო ავტომობილში იმის გამო რომ დაავიწყდა და წინ არ უნდა დაესვა ვინმე და ასე შემდეგ. აქ შეიძლება ამის გამო, როცა ადამიანის უნებლიეთ მოზდის შეცდომა და მაშინ როცა იგივე შეცდომა პირდაპირ ეთერში მინისტრებმა დაუშვეს, როცა კერძო ავტომობილში ჩასხდნენ. ხო, არ შეიძლება ამის გამო ადამიანები აჯარიმო და ამიტომ სოფლიო გადავიდა არა იმაზე, რომ კონტროლიორები დადიოდნენ ყველგან და სანქციებს ეძებდნენ, არამედ იმაზე, რომ იგივე კონტროლიორები ჯარიმას კი არ წერენ, არამედ ადამიანებს რეკომენდაციებს აძლევენ. აი ეს არის მიდგომა თავარი და მნიშვნელოვანი. როგორ ფიქრობთ, საინფორმაციო კამპანიების ნაკლებობა გვაქვს სამხრეთ საქართველოში? საერთოდ არ იყო ჩემი აზრით. მით უმეტეს ტრანსპორტთან მიმართებაში საერთოდ არაფერი არ გაგვიგია. ერთი რაც საზოგადოებამ დღეს დაიგო, ის არის, რომ პირბადე უნდა ქონდეს თან. დანარჩენი არანაირ წესის დაცვის შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია არ აქვს. მეც ახლა ჩვენ ვწtildeობთ ჩვენივე მეგობრები ავტობუსში ავიდნენ, ჩამოვიდნენ, მეტროში ჩავიდნენ. ესე ვადგენთ ახლა ჩვენც და ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ საინფორმაციო კამპანიის გარეშე და სავარაუდოდ ეხება ყველა მუნიციპალიტეტს ჩემი აზრით და არა მხოლოდ დედაქალაქის შემთხვევაში, უბრალოდ დედაქალაქში ეს მინდაიდან უფრო მეტი არის ტრანსპორტის და ხალხის უფრო წავედ ჩანს ხოლმე, მაგრამ როგორც წესი, როცა დედაქალაქშია ხოლმე პრობლემა, არანაკლებ მეტი პრობლემაა მუნიციპალიტეტებში, სხვა ქალაქებსა და რაიონებში. ასე რომ თავი არის, რომ ადამიანი სახელმწიფო სამსახურები მიხვდნენ იმას, რომ ადამიანებთან მუშაობა საჭირო არის ცნობიერების ამაღლების დაძლშიც, ანუ გააცნონ გეგმების შესახებ, მხოლოდ ჯარიმებით, მხოლოდ სიმკაცრით და ასე შემდეგ შედეგები არ მიიღწევა. ეტაპობრივ აღდგენაზე რას ფიქრობთ, ბატონ დავით? ის, რომ მაგალითად 29 მაისიდან მუნიციპალური ტრანსპორტი იქნება და შემდეგ უკვე საქალაქთაშორისო 8 ივნისიდან. არ ვიცი რატო დაიყო ასე ეტაპობრივად, ალბათ მოსაწესრი ეს იმიტომ ალბათ მიზეზი ის არის, რომ მოსაწესრიგებელია რაღაცა დონეზე ისევ ტრანსპორტი, მაგ მიგივარ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რაღაც ეს ეტაპობრივი დაყოფა უკეთესი იქნებოდა თუ ერთდროულად უნდა მომხდარიყო აღდგენა? იმიტომ რომ თითქმის ორი თვე უკვე საუბრობთ თქვენ
იმაზე, რომ უნდა აღდგეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. რა თქმა უნდა, ერთდროულად უბრალოდ აქ გადათამაშება უნდა გაეკეთებინათ მუნიციპალიტეტებს, როგორც ჩვენ უკვე თქვით დღეს. საქალაქთაშორისო ტრანსპორტის ნაწილი უნდა ექირავებინათ და მუნიციპალიტეტში გამოეყენებინათ, იმიტომ რომ აიც შიდა გადაყვანები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა ხალხი რო სამსახურში მევიდეს, თუმცა საქალაქთაშორისო ტრანსპორტი უნდა დარჩეს, როგორც თქვით, იქ შეიძლება ოდნავ შემცირებულიყო, ხო? და ნაწილი, ეხლა წარმოვიდგინოთ, 23000 ავტობუსია რეგისტრირებული საქართველოში. და დიდ ქალაქებში რომ გაგვეორმაგებინა ავტობუსების რაოდენობა, საერთო ჯამს იქ თითქმის არაფერი არ აკლდება და ეს იყო მთავარი. Ну, საერთოდ ეტაპობრივი აღდგენა არ არის კარგი, იმიტომ რომ როცა რაღაცას გძალავ და რაღაცას უშვებ, იმას რასაც დაუშვებ, იქ ხდება მეტი ადამიანის მიდინება. თუმცა, ну, ჯერ პირველ რიგში მაინტერესებს ვინ გამოვა და ვინ ისაუბრებს საქალაქთაშორისო ტრანსპორტზე, რა წესები იქნება შემოღებული და აი ვინა იღებს ამ პასუხისგებლობას თავის თავზე, იმიტომ რომ მე ცოტა დაგვიანებული ხო არ არის? ცოტა დაგვიანებული ხო არ არის ვისაუბრო წესებზე, როცა უკვე დღეიდან აღდგა მუნიციპალური ტრანსპორტი და მაგალითად ჩვენს რეგიონში უკვე დაიწყო მუნიციპალური ტრანსპორტმა მუშაობა. პოსტ ფაქტუმ ხო არ თავაზობთ წესებს მგზავრებსა და მძღოლებს სატრანსპორტო კომპანიებს? მე მქონდა იმედი, რომ აი ეს გაჩერება, რომელიც მოხდა, ხო, მუნიციპალური სამსახურები გამოიყენებდნენ ამას მოსამზადებლად. და დღეს აღმოჩნდა, რომ არანაირი მზადყოფნა ამისთვის არ არის, უბრალოდ ზღოლის და რაღაც ბარიერია. აი და პირბადე, ხო, პირბადე, ანუ ისიც მოსახლეობას დაავალეს, ანუ თავარი პასუხისგებლობა არის მოსახლეობაზე დაკისრებული. ეხლა უნდა ვთქვათ ეს ხაზგასმით და ცალსახად, რომ საქართველოს მოსახლეობა აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე კანონმორჩილი სხვადასხვა ევროპაში, რომელმაც ბევრი ისეთი დავალება შეასრულა, რომლის შინაარსიც არავის არ ესმოდა, რატომ უნდა გაგვეკეთებინა. იმიტომ კი არა, რომ არ გვინდოდა ამის გაგება. უბრალოდ ახსნაბერი ყოველს თვითონ ის დაგვავალა იმას. ხო, რა ის დაიცავით და მე ვეკითხებოდი რატო გავალებთ ამას და ვერ იპოვეს ახსნა თვითონვე, ესეც დავიცავით, ხო? ანუ ბევრი ისეთი წესი დაიცვა ხალხმა და დღესაც რაც ნახეთ, აი რეკომენდაცია რაც არის გამოსული, ყველაფერი ხალხსია გადაბრალებული. როგორც საბჭოთა ხელისუფლების დროს, რომ აი ხალხმა თუ არ გააკეთა ეს მაშინ ისე გასაგებია, ხალხი ამას იცავს და აკეთებს. მაგრამ თვითონ მუნიციპალურმა სამსახურებმა რა გააკეთეს? აი რა გააკეთეს? გამოვიდა ავტობუსი და რა არის გაკეთებული? არაფერი პრაქტიკულად. ძღოლი ისე ვისია, როგორც იყო. ორი კარი ავტობუსის შემთხვევაში ორი კარი მნიშვნელოვანია და ერთი საერთოდ დაკეტეს, ეს მოიფიქრეს. და ну პირბადე ჩვენი პასუხისგებლობაა ხო ხალხის რა უნდა კონდეს ეს პირბადეები. აი თვითონ რა გააკეთეს? კამპანია ერთადერთი ეს უნდა გაიკეთებინათ, რომ კამპანია მაინც ყოფილიყო საინფორმაციო, რა წესები იქნებოდა და ესეც არ არის. ამიტომ ძალიან ну მოულოდნელი იყო თქო ვერ გეტყვით, მაგრამ არასასიამოვნო რომ ამდენი ხნის გაჩერების შემდეგ სამსახურები ესე გამოვიდნენ და ვერანაირი კონკრეტული რეკომენდაციები ვერ მოხსეს. კი ბატონო, შეჩერდით ორი თვის განმავლობაში შეჩერებული ვიყავით, ახლა აღდგა, ისე გადაადგილება შეზღუდული აღარ არის, თუმცა არანაირი როგორც თქვენ ამბობთ, ხო, რაღაც სიახლე არ არის, მხოლოდ პირბადეები უნდა გავიკეთოთ მგზავრობის დროს. იგი სავალალო შედეგს ხო არ მივიღებთ იმით, რომ ეს რეგულაციები ჯერ კიდევ არ არის ცნობილი, ანუ რა აზრი ქონდა მაშინ ამ ორთვიან შეჩერებას, ხო? როგორც მაშინ იმუშავებდნენ, ახლა ისე გააგრძელებენ მუშაობას. არაფერი არ შეიცვალა რეალურად პირბადის გადაწყვეტა. პირბადი ამდენად დაგვიცავს, რა შედეგამდე გავალთ ბოლოში? ლოგიკური კითხვაა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ მაშინ იმოტივით აიგრძალა, რომ საფრთხე იყო გავრცელების და ახლა ტრანსპორტი დაუშვეს იგივე წესებით, რაც მაშინ იყო, ну მაშინ რა აზრი აქვს? ცრულებით ლოგიკური კითხვაა და საფრთხეები არის ძალიან მაღალი. ძალიან მაღალია საფრთხეები და მე საერთოდ ძალიან ვენდობი ხოლმე საერთაშორისო გამოცდილებას და კვლევებს და იმ ქვეყნებს ახლა სადაც უკვე ეს არის აპრობირებული და დაინერგა, ითვლება ყველაზე ეფექტიან მეთოდოლოგიად, უკეთესი არ არის უბრალოდ ახლა ამ ეტაპისთვის, ხო? იმიტომ რომ იყო ერთი ადრეული ეტაპი, როცა ამბობდნენ, რომ აი ერთი კარი საერთოდ დავკეტოთ ავტობუსში, მაგრამ მე შეიცვალა მიდგომა, რომ ბოდი მძღოლი იყოს კაბინაში და ორივე კარი გავხსნათ, ხო? მუდმივად იცვლება, ეს სიახლეებია, რომელსაც შესაძლოა სამსახურები უნდა ისწნობოდნენ სტაბილურად და უნდა კონდეთ მინიმუმ თავის კოლეგებთან ურთიერთობა სხვადასხვა ქალაქებში, ხო, იგივე დედაქალაქს და სხვა ქალაქებსაც დამეგობრებული ქალაქები ყავთ, იმათი მაგალითები მაინც ხო შეიძლება, რომ აი იყონ და დაამკვიდრონ. Ну, არ ხდება რა. ძალიან რთულად ასახსნელია ამის რა არის ნება, პრობლემა, უპასუხისგებლობა, არ ცოდნა. თუ ყველაფერი ერთად. მე არ მინდა რომ ხა ასე დროს იყო ზედმეტად კრიტიკული, მაგრამ გასაბრაზებელია, ხო, როდესაც ხედავ რომ ორი თვე იყო ტრანსპორტი გაჩერებული, დაბრუნდა და ახლა
ფაქტებიც არ არის შემუშავებული ისეთი, როგორიც არის საერთაშორისო დონეზე. და რა იყო ამ წესების დასანერგად საჭირო? დიდი ფული, ბიუჯეტი და არა, ხო? და არც ეს და არც კამპანია, არც წესებია გამოქვეყნებული კიდე მგზავრის წესების და ასე შემდეგ. ნუ ეს საწყენია ნამდვილად. რა მიზეზი ჰქონდათ მაშინ თავრობას ამ ორთვიანი პაუზის? თქვენ მხოლოდ ფიქრობთ, რომ გაკონტროლების პრობლემა იყო, ვერ გააკონტროლებდნენ და თქვენს რომ მოდი სულ ავკრძალოთ, იმიტომ რომ გაკონტროლება არ შეგვიძლია? დიახ, ძირითადად. თუ რაღაცა სხვა მიზეზიც არის. არა, ძირითადად ეგ იყო, რა თქმა უნდა, ეხ ამ ხალხს რა გააკონტროლებს, ესეთი წინადადება ეგ. ეხ ამ ხალხს რა ზდევნის და რა გააკონტროლებს და ვინ იქნება პასუხისმგებელი, რამე რომ მოხდეს ჩვენ დაგურალდება და მოდი რო არ დაგურალდეს, აგუზალოთ, არის მიდგომა. მაგრამ და მაქსიმალურად დიდი იყო მცდელობა, რომ არ აღედგინათ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ბოლომდე ცდილობდნენ გაწელას, მაგრამ ბოლოს ნუ კინაღამ ნუ ბუნტი მოყვა ხო ამას საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ კრიზისია ხალხი და უბრალოდ ელემენტარულად 500-600 ლარიანი ხელფასით ვერივლი ტაქსით, ხო? როცა 600 ლარი გაქვს ხელფასი, სამსახურში ვერ წახვალ და ვერ დაბრუნდები ტაქსით. გამორიცხული ამბავი, მაშინ რაღაც გინდა იმ სამსახურში, ხო? გამოვარო ხელფასსაც ვერ მიიღებ. ასე რომ, აი ამან შექმნა უდესი კრიზისი და ბევრი თვითდასაქმებულის ფაქტორი იყო. ამის გამო აღადგინეს, სწორედ მერწმუნეთ, რომ ხალხში უარყოფილიყო პროტესტი, მათ შორის ჩვენი პროტესტიც უარყოფილიყო არასამთავრობო ორგანიზაციების. ძალიან დიდხანს საზოგადო ტრანსპორტი არ იქნებოდა. ეხლა ნუ მიგვიყვანეს იმ ნიშნულამდე სამწუხაროდ, რომ საზოგადო ტრანსპორტი აღადგინეს ოღონ ახალი წესების გარეშე პრაქტიკულად და მე რამე რომ მოხდეს შეიძლება თქვა, რომ აი თქვენ გიდოდა სახლო და ამიტომ აღადგინეთ. ძალიან ცუდი თამაშია აქ ადგილი. ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით ამ პროცესს და ჯერჯერობით ესეთი ნიშნები არის და ვნახოთ. კი ბატონო. კარგი, ბატონო დავით, დაგემშვიდობებით. მე იმედი მაქვს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა სავალალო შედეგებამდე არ მეკვიყვანს. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით ტრანსპორტ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენის შესახებ. საქართველოს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის პრეზიდენტი დავით მესხიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა და დაგემშვიდობებით. ნახვა. მადლობა, კარგად ვიცადებოდი.